თვიანი პატიმრობის შემდეგ ივერი მელაშვილი და ნატალია ილიჩოვა თავისუფლები არიან. სინდისის პატიმრება წოდებული მეცნიერების გამოსვლა სასამართლოს ეზოში ტაშით შეხვდნენ ახლობლები და მხარდამჭერები, ვისაც მთელი ეს დროა შეერა, რომ კარტოგრაფების თავისუფლება ბიძინა ივანიშვილის საარჩევნო ინტერესს შეეწირა. პროკურატურა, რომელიც მათ სახელმწიფო ინტერესების საზიანო საქმიანობას ედავებოდა, დღეს ამბობს, რომ მეცნიერების საქმის გარშემო გამოძიება ამოწურულია, ხოლო ბრალეულობა გამყარებული. გამოძიება იმ ჩანაწერზე მიუთითებს, რომელიც ადვოკატების მტკიცებით კარტოგრაფების არა ბრალდებას, არამედ სწორედ უდანაშაულობას ამტკიცებს. ახლა გამოძიება დავალების გამცემი პირების გამოკვეთაზეა მომართული. უკვე გათავისუფლებული მელაშვილი კი ამბობს, რომ აბსურდული ბრალდებებით პოლიტიკური დევნა ქვეყანაში საბოლოოდ დასასრულებელია. აღზრის დღიდან დღემდე საქმე აქტიურად აშუქებს ჩვენი კორესპონდენტი ნინო ვარძელაშვილი. ნინო, როგორი გეგმებით დატოვეს საქალაქო სასამართლო გათავისუფლებულებმა და მათ მომხარდამჭერებმა? დაკავებულებს უკვე გათავისუფლებულებს არ უსაუბრიათ გეგმებზე, მათ მოკლე კომენტარები გააკეთეს მედიასთან, განსაკუთრებით ნატალია ილიჩოვამ, რომელმაც ფაქტობრივად უკომენტარო დატოვა სასამართლო შენობა, თუმცა მოკლე კომენტარის მოპოვება შეძლო ფორმულამ. ასევე ივერი მელაშვილმა თქვა, რომ არცერთი გოჯი მიწა მათ არ დაუთმიათ საქართველოს საზიანოდ და ისინი მოქმედებდნენ ყოველთვის საქართველოს ინტერესების შესაბამისად. 4-თვიანი პატიმრობის შემდეგ, 4-საათიანი პროცესის შემდეგ მოხდა გათავისუფლება. გადაწყვეტილება მიიღო მოსამართლე ლელა კალიჩენკომ, პროკურატურამ იშუამდგომლა 30,000 ლარიანი გირაო და ამობდნენ, რომ ეს ემყარებოდა მათი ფინანსური მდგომარეობის შესწავლას. ადვოკატები ითხოვდნენ 5,000 ლარიან გირაოს, ამობდნენ, რომ მეტის დაფარვა არ შეეძლოთ დაკავებულ კარტოგრაფებს, თუმცა მოსამართლემ ნაწილობრივ გაიზიარა ეს შუამდგომლობა და 10,000 ლარით ნაკლები 20,000 ლარი შეუფარდა დაკავებულ კარტოგრაფებს და ამის შემდეგ ისინი დაუყოვნებლივ გათავისუფლდნენ სასამართლოს ხდომათა დარბაზიდან. თვიანი პატიმრობის და 4-საათიანი სასამართლო განხილვების შემდეგ ნატალია ილიჩოვამ და ივერი მელაშვილმა მოსამართლის გადაწყვეტილებით საპატიმროები დატოვეს. მოსამართლემ ისინი პირდაპირ სასამართლო დარბაზიდან გაათავისუფლა. დიდი მადლობა მხარდაჭერისათვის. მოხდა ის, რომ ეს როგორც საზოგადოების დამსახურებაც არის და პირველ რიგში ალბათ ჩემი ადვოკატების დამსახურება. მოხდა ის, რომ გაგვან თავისუფლება. იყო მოლოდინი. არა ბრძოლა, არა ბრძოლა, მაგრამ ეს ბრძოლა იყო ომი წინარე. ივერი მელაშვილმა პირველი განცხადება სასამართლოს ეზოში გააკეთა. ის როგორც დაკავების დროს ახლას ამბობს, რომ ის პოლიტიკური ნიშნით დააკავეს, ბინძური ბრალდება წაუყენეს და სამშობლოსთვის ერთი გოჯი მიწაც კი არავისთვის დაუთმია. არარსებული არის, არარსებული მაგისტანა, იმიტომ რომ საფუძველი არა აქვს. არ საქართველოს საზღვარი არ შეცვლილა ერთი გოჯითაც. ეს არის აბსოლუტურად პოლიტიკური მიზანი. ეს მე სხვა არაფერი არ არის. პირველი იყო ეს არჩევნებზე წინა საარჩევნო პერიოდში პარტიისათვის პოლიტიკური ოპონენტზე ზეწოლა. მელაშვილი ამბობს, რომ ამ საქმეში არავინ შეიძლება იყოს დამნაშავე, მათ შორის კომისიის ყოფილი თავმჯდომარე გოგი მანჯგალაძიც, რომელსაც ის რამდენჯერმე პროკურატურის მიერ გავრცელებულ ფარულ ვიდეო ჩანაწერებში ასახელებს. ვერც ბატონ გოგის ვერ დაადანაშაულებს ვინმე იმისათვის, რომ იმჯელა. ეს არის ზეწოლა, არ მქონია არც ზემდგომიდან და არც ქვემდგომიდან. ეს ჩვეულებრივ სამუშაო ვითარებაში ვასრულებდი წყნარა ჩემ საქმეს. ასევე იყო ნატალიაც და ასევე იყო ის კომისიის წევრებიც, ვინც მონაწილეობდნენ განხილვაში. მოკლე კომენტარი გააკეთა გათავისუფლების შემდეგ ნატალია ილიჩოვამაც. ყველაფერი კარგადაა, ჩვენ არ უნდა დავეპატიმრებინეთ თავიდანვე. ეს რაღაც შეცდომა იყო. ნატალია შვილი ყავს საზღვარგარეთ, რომელიც ეხმარებოდა აქამდეც, მომავალშიც დაეხმარება. თანხა ეს არ არის ახლა ცენტრალური საკითხი. ამ შემთხვევაში სასამართლო მოიქცა სწორად, როდესაც შეცვალა პატიმრობა გირაოთი. რამდე უფრო კარგად როგორ მოიქცეოდა სასამართლო, ამაზე შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ, თუმცა დღევანდელი გადაწყვეტილება არის სწორი, კარგი გადაწყვეტილება. ეს უნდა დავუფასოთ სასამართლოს ჩემი აზრით. და იმის გათვალისწინებით, რომ სამწუხაროდ საქართველოს სასამართლო იშვიათად იქცევა ხოლმე სწორად.
წინა სასამართლოს ხდომა რამდენიმე საათის განმავლობაში გაგრძელდა. პირველი შუამდგომლობა, რომელიც მხარეებმა დააყენეს, აღკვეთილ ღონისძიების შეცვლას ეხებოდა. პროკურორებმა განაცხადეს, რომ პატიმრობის გაგრძელების მიზეზი არ არსებობს და მოსამართლეს ილიჩოვას და მელაშვილისა პატიმრობიდან გათავისუფლება 30,000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ შესთავაზეს. შუამდგომლობას არ ეთანხმებოდნენ ადვოკატები. ამბობდნენ, რომ დაკავებული კარტოგრაფების ფინანსური მდგომარეობა ამ თანხის გადახდის საშუალებას არ აძლევდა. შუამდგომლობ თქვენ წინაშე დათაბრალდებულებს ივერი მელაშვილს და ნატალია ილიჩოვას მიმართ გამოყენებული აღკვეთის ღონისძიება პატიმრობა შეიცვალოს ნაკლებად მკაცრი ღონისძიებით, კერძოდ ესაა გირაოთი, მისი ოდენობა განისაზღვროს თითოეულ ბრალდებულ შემთხვევაში 30,000 ლარს ოდენობით, გადახდის ვადა ორივე ბრალდებულს განისაზღვროს 30 დღე, ამავდროულად ორივე ბრალდებულს მიმართ გამოყენებული დამატებითი ღონისძიება და ეს არის მათ აეკრძალოს სახელმწიფო საზღვრის დატოვება, ბრალდების ხარჯის წინასწარი ინფორმირების და თანხმობის გარეშე. რაც შეეხება მეორე შუამდგომლობას, ეს არის ბრალდებული ივერი მელაშვილის თანამდებობიდან სამუშაოდან გადაყენებასთან დაკავშირებით. თქვენ გვაქვს ეს ოფიციალური დოკუმენტაცია, რომელიც ამ შუამდგომლობით განხილვის ფარულებში შეგვიძლია წარმოგვიდგინოთ სასამართლოს და დაცხადოს, თუ ეს საჭირო იქნება მიჩნეული, იმიტომ რომ ბრალდებული ნატალია ილიჩოვა გადაყენებული არის თანამდებობიდან, რაც შეეხება ივერი მელაშვილს, მას შეჩერებული აქვს უფლებამოსილება, აქედან გამომდინარე ამ შუამდგომლობის ადრესატი არის ხოლმე ბრალდებული ივერი მელაშვილი. და ამიტომ ესეთი მოხდა სამსახურიდან გაუშვა, ამ პროკურორის სახლია სამსახურიდან გაშვება. ამას საზღვრო ხელმძღვანელობა სამსახურში. ადამიანები მოსამართლე ლელა კალიჩენკოს გადაწყვეტილებით დაპატიმრებული კარტოგრაფები დაუყოვნებლივ სასამართლო დარბაზიდან 20,000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლდნენ. ასევე მოსამართლემ დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა და ივერი მელაშვილის საგარეო საქმეთა სამინისტროში დაკავებული თანამდებობიდან გადააყენა. მოსამართლის გადაწყვეტილებითვე ორივე კარტოგრაფს ქვეყნის დატოვება ეკრძალება. ინა სასამართლოს ხდომა ბრალდებისა და დაცვის მხარის მტკიცებულებების განხილვით 10 თებერვალს გაგრძელდება. სასამართლოს ხდომის დასრულების შემდეგ პროკურორმა გააკეთა დამატებით განცხადება. ის ამბობს, რომ ეს იყო ადეკვატური გადაწყვეტილება, რაც მიიღო სასამართლომ. ასევე მას ჩვენ ვკითხეთ, რას ნიშნავდა მათი პირველი განცხადება, როდესაც თქვეს, რომ ივერი მელაშვილმა აღიარა დანაშაული, რაც გულისხმობდნენ ჩანაწერებიდან. ესაც განმარტა პროკურორმა, რომ იქ იყო საუბარი ჩანაწერში ივერი მელაშვილის სიტყვებთან დაკავშირებით. გირაოს ოდენობის განსაზღვრისას ბრალდების ხარის მიერ მხედველობაში იყო მიღებული ქონებრივი და მატერიალური შესაძლებლობა ბრალდებულებს. მათ გააჩნდათ როგორც უძრავი ქონებები, ასევე საბანკო ანგარიშზე ანაბარი, რაც თავისუფლად უზრუნველყოფდა მათ მიერ აღნიშნული ოდენობით გირაოს გადახდას. მას არ სულდა ხელმოწერა იმ ალბომებზე, რაც საფუძვლად დაედო საქართველოს საზიანოდ მიღებულ შეთანხმებას და ანუ ბჭყალებში აღნიშნავ, ერთი წუთი ბჭყალებში აღნიშნავ, თავად ანუ ტირებას მოხდენ, ნასტრაენია იყო მაშინ ესეთი და ამიტომ მოუწია ხელის მოწერა, რაც პირდაპირ მიუთითებს, რომ ეს ადამიანი ამ პროცესში ზემდგომი თანამდებობის პირების მიხედვით მოქმედებდა და ეს პროცესი იყო საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგოდ. სასამართლოს ხდომის პარალელურად გამოკითხვები გრძელდებოდა მთავარ პროკურატურაში. გიორგი მანჯგალაძე, კომისიის ყოფილი თავმჯდომარე, იკითხებოდა დღეს მესამედ პროკურატურაში. ის პირველად იყო ადვოკატთან ერთად მისული საგამოძიებო უწყებაში, თუმცა არც საგამოძიებო უწყებას შეცვლის დროს და არც მისი დატოვების დროს გოგი მანჯგალაძეს არ გაუკეთებია. მედიასთან კომენტარი, ჩვენ ვკითხეთ პროკურორს, არის თუ არა მოსალოდნელი, რომ იგივე გიორგი მანჯგალაძეს ან მალხაზ მიქელაძეს, რომელთა სახელები და გვარები აქტიურად ისმის ბოლო დროს მედია ამ საქმესთან დაკავშირებით, ბრალი წარედგინოთ, პროკურორმა თქვა, რომ არაფერია გამორწყული. ყველა კითხვას გავეცი პასუხი დანიშნული კომენტარების გარეშე. დაასახელეთ კონკრეტული პირი. რაც აინტერესებდათ, იმაზე გავეცი პასუხი. ვერ გიპასუხებთ ბატონი გოგისგან, არ მაქვს მაგის მონება, რომ კითხებზე გავცეთ პასუხი იმაზე, თუ რა იყო დასმული კითხვა. ბრალი არ წაუყენებიათ, მოწმისახით გამოკითხეს დამატებით. ამ მეორე სისხლის სამართლის საქმეზე ბუნებრივი არსებობს საჯარო ინტერესი, ბუნებრივი არსებობს საზოგადოების ინტერესი. საგამოძიებო ორგანო მოწადინებულია, რომ ყოველმხრივ და სრულყოფილად იქნას გამოძიება
წარმოებული ამ სისხლის სამართლის საქმეზე და ამიზნიდან გამომდინარე მე მოკლებული ვარ შესაძლებლობას რომ წინაწარი პროგნოზები გავაკეთოთ მიხელაძეზე გამორიცხულია რომ ბრალის დაყენება მოხდეს უკვე გავეც პასუხი რომ არ არის გამორიცხული არ არის გამორიცხული მე ანუ არც ერთ პირ მინდა ეს ხალხგაზმით აღვნიშნო რომ არც ერთ პირზე ანუ საკითხი ეხება საქართველოსთვის ანუ სასიცოცხლოდ მნიშვნელობის მქონე ინტერესს არც ერთი თანამდებობის პირი თუ პიროვნება არ იქნება საგამოძიებო ორგანოსთვის დამაპყოლებელი რომ შესაბამისი სტანდარტის არსებობის შემთხვევაში დაიწყოს სისხლის სამართლებრივი დევნა წინასწარ სამართლოს ხდომა გადაიდო 10 თებერვლისთვის, სავარაუდოდ 10 თებერვალს გახდება ცნობილი და აკმაყოფილებს თუ არა მოსამართლე ადვოკატების შუამდგომლობას საქმის შეწყვეტასთან დაკავშირებით. სწორედ ეს შუამდგომლობა დარჩა დასაყენებელი ადვოკატების და ამ შუამდგომლობის განახლება პროცესი 10 თებერვალს.